მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ გავამჯობესებთ ჩვენი კამერის მოძრაობას, კონკრეტულად კი შემოვიღებთ ჩვენი ლეველისთვის საზღვრებს, ვერტიკალურს და ჰორიზონტალურს. მოდით ნახოთ ჯერ რა შეგვჭირდება საზღვრების შემოღება. გავუშვათ თამაში. ჩვენი ლეველი ოდნა უფრო განვავრცეთ. შესაბამისად ოდნა უფრო გავზარდე. თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ თვალსაჩინოებისთვის, რა თქმა უნდა, რომ გაჩვენოთ დღევანდელი ვიდეოს თემა. ესე იგი, მივდივარ ლეველის უკიდურეს მარჯვენა მხარეს და ჩვენ მივახციეთ ლეველის უკიდურეს მარჯვენა მხარეს. ესე იგი, აი ეს მარჯვენა ცარიელი ადგილი, ასე ვთქვათ, ჩვენი თამაში აღარ ითვლება არაფრად, ანუ არ არის საჭირო. შესაბამისად იგი არ უნდა გამოჩნდეს კამერაში. აი თუ დაუბრუნდებით კამერას, კამერა არის ამ პოზიციაში, ხოლო აი ეს მხარე უკვე აღარ გვჭირდება გამოსაჩენად. შესაბამისად ჩვენ უნდა შემოვიღოთ კამერის მოძრაობის სალიმიტო პოზიციები, ანუ კამერა მაქსიმუმ უნდა გაჩერდეს აი ამ ადგილას. ხოლო პერსონაჟმა, რა თქმა უნდა, კამერის მოძრაობის გარეშე, თუ ჩვენ მარჯვნივ წავალთ, უნდა გააგრძელოს მოძრაობა და მოვიდეს უკიდურეს მარჯვენა მხარეს. შესაბამისად იქნება ეს პრობლემა, ასე ვთქვათ, და ეს იქნება გასაკეთებელი ოთხი დანარჩენ სამხარეს, ეს მარცხნივ, ზემოთ და ქვემოთ. ესე იგი, ჩავიდეთ ქვემოთ. ახავთ, რომ მივახციეთ ჩვენ უკიდურეს ქვედა წერტილს და შესაბამისად ეს ქვედა მხარე აღარ გვჭირდება. როგორ ვიქცევით ამისთვის? ესე იგი, ჩვენ შემოვიღოთ რაღაც სარიელი, ასე ვთქვათ, ობიექტები, ოთხი ცალი, საზღვრები. ეს იქნება პერსონაჟის მოძრაობის უკიდურეს წერტილები, მარცხნივ, მარჯვნივ, ზემოთ და ქვემოთ. ამისათვის შექმნათ რაიმე ცარიელი გეიმ ობიექტი. შექმნათ ცარიელი გეიმ ობიექტი, დავარქვათ კამერა bounding box. მანამდე ძალიან ეს ლეველი შევაგდოთ ერთ ობიექტში ვიზუალისტვის, იმიტომ რომ სცენაზე ძალიან ბევრი ობიექტი დაგროვდა. შევხედოთ და გავაკეთოთ ესეთი ლეველი ობიექტი, პლეიერი, ლეველი და კამერა bounding box-ები. კამერა bounding box-ი დავაკეთოთ 0-0 პოზიციაზე ცენტრში, ხოლო კამერა bounding box ის იყოს parent object-ი და მას გავუკეთოთ 4 შვილი. მარცხენა, მარჯვენა, ზედა და ქვედა საზღვარი, წერტილები, ასე ვთქვათ. bound 1 დავარქვათ. ჩვენ level design-ის და editor-ში მუშაობისთვის გვაქვს რაღაც შესაძლებლობები, მაგალითად თუ ჩვენ გვინდა სცენაზე რაღაც წერტილი, რა თქმა უნდა, ვიზუალურად მხოლოდ სცენაზე რო ჩანდეს, ამისათვის შეგვიძლია ეს ვაქციოთ წერტილი. აი მაგალითად შევდივნიშნავთ ობიექტს და აი აქ ფერადი კუბი რომ ხატია ჩამოშლის. ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი აი ეს ლებელი ავირჩიოთ. მაგალითად თუ აი ამ წერტილს ავირჩევთ, ჩვენი გეიმ ობიექტი თვალსაჩინოებისთვის გადაიქცევა რაღაც ვიზუალის ფორმას მიიღებს და შეგვიძლია სადაც კიდე იქ დავდოთ და ედიტორში იგი კარგად ჩანს, უფრო რა თქმა უნდა თამაში არ ჩანს. ესე იგი, მოდით დავაყენოთ პირველი bound-ი, თქვათ, კამერა maximum. ესე იგი, მოდით ჯერ ხელით მოვსინჯოთ, სადამდე გვინდა კამერა რომ მოვიდეს. ესე იგი, კამერა გვინდა maximum აი ამ პოზიციაზე. ესე იგი, კამერის maximum მარცხენა პოზიცია ყოფილა -22.14. ეს პოზიცია. დავიმახსოვროთ x-ი და ჩაუწეროთ ჩვენ პირველ bounding box-ს. ესე იგი, როდესაც კამერა x პოზიციით მოვა აი ამ ადგილას, და უბრალოდ player, როდესაც მოვა ამ პოზიციაზე, კამერის მაქსიმუმი მარცხენა უკიდურეს მარცხენა პოზიცია x პოზიცია იქნება ეს ამ წერტილის პოზიცია. დავაკოპიროთ ჩვენი ახალი წერტილი და წავიღოთ მარჯვნივ. მოდით ისევ გავწიოთ კამერა, ამისათვის რომ ზუსტად ვნახოთ, სადარი უკიდურეს წერტილი, ეს ყოფილა 29.5. ანუ ზუსტად იგივე შეგვიძლია ავიღოთ, თუ თანაბარ სიმეტრიულ ლეველებს ვაკეთებ 0-ის მიმართ. ეს თუ არის -22.14, შეგვიძლია მარჯვენა მხარე +22.14 აიღოთ, მაგრამ ეხლა ეს სიმეტრიული ლეველი არ არის. და შესაბამისად ხელით გვიწევს ჩაწერა. ესე იგი, კამერის x პოზიცია დავაკოპიროთ და ჩაუწეროთ მეორე წერტილს. ეს ყოფილა უკიდურესი მარჯვენა წერტილი.
იგივე გავაკეთოთ, დავაკოპიროთ ეს ორი წერტილი და გავაკეთოთ ვერტიკალური პოზიციისთვის. შესაბამისად, კამერა წამოვიღოთ 0, როდესაც არის x-ი და ჩამოვიდეს კამერა აი აქამდე. როგორც ხედავთ, ეს იყოს, ეს არის ყველაზე კარგი ვიზუალი. ჩვენი კამერის y ამჯერად y არის -15.6, აი ამ წერტილს y-ი ჩავწეროთ -15.6. ის მნიშვნელობა არ აქვს, რადგან ამ შემთხვევაში მხოლოდ ვერტიკალური შემოწმების დროს ამოწმებთ y კოორდინატს და ეს გავაკეთოთ ბოლო კოორდინატისთვის. ავიტანოთ ჩვენი კამერა ყველაზე კარგ ზუალში და თქვათ იყოს აი ეს საზღვარი, ეს არის 20.8 y. ხოლო მეოთხე წერტილს ჩავწეროთ y 20.8. კამერა დავაბრუნოთ 0-0 პოზიციაზე. როგორც ხედავთ, ჩვენ გვაქვს 4 წერტილი, ეგრეთ წოდებული bounding box წერტილები. მოდით ახლა კოდიდან ვაკონტროლოთ კამერის მოძრაობა აი ამ წერტილებში, ჩავსვათ აი ამ წერტილების ჩარჩოში. ესე იგი, თეორიულად გვინდა ასეთი რამ: თუ პლეიერი მოძრაობს აი ამ ჩარჩოში, კამერა მას დაყვებოდეს, ხოლო თუ ჩარჩოს გარეთ არის, კამერა არ დაყვებოდეს. ეს რამდენიმე ნაირად შეგვიძლია გავაკეთოთ, მოგერდულად ორნაირად. ერთი შეგვიძლია პლეიერ სკრიპტიდან გავაკეთოთ, მეორე კამერის სკრიპტიდან. ანუ თუ კამერიდან გავაკეთებთ, მაშინ პლეიერის პოზიცია უნდა შევამოწოთ, ხოლო თუ პლეიერის სკრიპტიდან გავაკეთებთ, მაშინ საკუთარი პოზიცია. მოდით გავაკეთოთ კამერის პოზიციიდან, იმიტომ რომ მოძრაობს მაინც კამერა და დამოკიდებულია პლეიერზე. ესე იგი, პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება აი ამ წერტილების მიბმა ჩვენ კამერა კონტროლერში. გამოაცხადოთ მასივის ტიპის ცვლადი, რომელიც იქნება transform public-ი, რა თქმა უნდა. მასივის გამოცხადება ხდება ჩვეულებრივ როგორც C#-ში, unity-ის სასიარის. ესე იგი, ჩვენ გვაქვს public transform bounding box arrays. დავბრუნდეთ. ჩვენ გაგვიჭდა ესეთი ჩამოსასვლელი ცვლადი, რომელიც ეს რომელიც არის მასივი და თავიდან რა თქმა უნდა თუ ჩვენ არ მივანიჭებთ ხელით არის 0. მოდით ეს იყოს 4 ელემენტიანი, იმიტომ რომ ჩვენ 4 საზღვარი გვაქვს შესამოწმებელი. პირობითად თქვათ, რომ პირ 0-ანი ელემენტი იყოს უკიდურეს მარცხენა. პირველი ელემენტი იყოს უკიდურეს მარჯვენა, ხოლო დანარჩენები იყოს მეორე იყოს ქვედა და ბოლო ელემენტი იყოს ქვეშ ზედა. როგორც ხედავთ, ჩვენ გვაქვს ბიბმული უკვე აი ამ ობიექტების რეფერენსები ჩვენს კოდში, რომელიც არის ტრანსფორმ კომპონენტები. მოდით დავწეროთ ერთი ფუნქცია, ეს არის check camera movement. check camera movement. check camera movement-ში და შევამოწმოთ ასეთი რაღაც. ჩვენ უნდა შევამოწმოთ პლეიერის პოზიცია არის თუ არა აი ამ bounding box-ებში. save player transform position. player transform position-ი რა თქმა უნდა შემოგდის გარედან ბიბულია პლეიერის ობიექტი. წერტილი x-ი ეტიან ტოლია. bounding box arrays ვიცით რომ 0-ანი ელემენტი არის უკიდურეს მარცხენა. 0-ანის position წერტილი x-ი და ანუ ლოგიკური და layer transform's position x-ი ნაკლები ანტოლი უკვე უკიდურესი მარჯვენა elements x კოორდინატზე. ამ შემთხვევაში გამოვიძახოთ move camera. ჩვენი move camera, ანუ ამ შემთხვევაში შეძლოს player-ს მოძრაობა. ხოლო update-ში უკვე move camera-ს კი არ გამოვიძახებთ, არამედ გამოვიძახეთ check camera movements, რომელიც თვითონ არის კამერა
კამერის მოძრაობის შემოწმება. მოდით ჯერ შევამოწმოთ ჰორიზონტალური. ესე იგი. Save-ებთ და უშვებთ. მოდით წავიდეთ მარცხნივ. Start quitters. Levelis objekti. ესე კამერა გაჩერდა. კამერა გაჩერდა უკიდურეს მარცხენა პოზიციაზე და ამ შემთხვევაში პლეიერი როდესაც მოძრაობს, კამერა არ დაყვება მას. ესე იგი ჩვენ ჩავკეტეთ მარცხენა საზღვარი. ხოლო თუ გავაგრძელებთ მარჯვნივ მოძრაობას, კამერა რა თქმა უნდა გამოყობა იმიტომ რომ ის ifi შესრულდება. ვიდიოთ მარჯვნივ და კამერა ჩაიკეტა უკიდურეს მარცხენა ფუტურის მარჯვენა პოზიციაზე. უსაც იგივე უნდა გავაკეთოთ ჩვენ ზედა და ქვედა უკიდურესი წერტილებისთვის. ესე იგი, აკოპირებთ ზედა ორ შემოწმებას. ოთ ამჯერად ამოწმებთ Y-ს. Y-ი მეტი ანტოლია. ნახოთ რომელი არის. ესე იგი. კიდურეს ქვედა არის მე-3 ელემენტი. Y-ი მეტი ანტოლი. არაი. მეორის Y-ზე. და Y-ი ნაკლებია ანტოლი კიდურესი ზედა, ანუ ეს არის ბოლო ელემენტი Y-ზე. ამ შემთხვევაში ჩაიკეტება ზედა bounding box-ი. ვერავდივარ ახლა. ჩემ თამაშს ვერ გავდივარ. მოდით ხელით დავსპავნოთ ობიექტი. იაკ. როგორც ხედავთ, ახტომისას კამერა აღარ მიყობა პლეიერს. ჩამოვიდეთ იგივე გავაკეთოთ ქვედაზე. ესე იგი ჩამოვდივარ და კამერა არ მოყვება პლეიერს, როდესაც უკიდურეს ქვედა წერტილს აღწევს. დღესაც სულეს იყო ჩვენ დავწერეთ და შევისწავლეთ ლეველის bounding-ი, ანუ რა საზღვრები უნდა ჰქონდეს ლეველს და როგორ ვამოძრაოთ კამერა ამ bounding-ში. მომავალ შეხვედრაში